Მოგესალმებით, ეთერში ეს დასუტივი საინფორმაციო გამოშვება იაეგნატიევთან ერთად. გაგაცნობთ დღის მთავარ სიახლეებს. Ჩვენი ისტორია და დღევანდელობა, რომელიც გამოწვევებით იყო და არის ახსავსა, ჩვენგან მოითხოვს კიდევ უფრო მეტი შემართებით გავაგრძელოთ ჩვენი ჯარის გაძლიერება, ჩვენი ჯარის ტრანსფორმაციის პროცესი. Ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ვაზიანში, მეოთხე ქვეითი ბრიგადის ბაზაზე, თავდაცვის ძალების დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე სიტყვით გამოცვლისას განაცხადა. Taurobis მეთაურმა მადლობა გადაუხადა საერთაშორისო პარტნიორებს, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ნატოს წევრ ქვეყნებს ქართული ჯარის გაძლიერების მხარდაჭერისთვის. Დღეს თავდაცვის ძალები ნდობის კუთხით ეკლესიასთან ერთად არის ყველაზე ავტორიტეტული ინსტიტუტი საქართველოში. Ეს რა თქმა უნდა თქვენი თითოეული სამხედროს დამსახურება. Კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ერთგული სამსახურისთვის, გისურვებთ წარმატებას და გამარჯვებას ყველგან. Ღმერთი იყოს თქვენი მფარველი, განაცხადა ირაკლი ღარიბაშვილმა. Premier-ministrul inițiativit concurenței s-a agentos a ceva vis pasebis cutrit bazarse arsebul vitarebas da acuertebă da angariș economicul sapcioșt hutmet mai samdeț arutgens. Taurubis administrației informații da gnișnuli cadat cotileba economicul sapcioșt hudamaze miigres romelic irakli garibașulis hamzganelubit dresim taurubis administrației și gaimarta. Șehodrațe sapcioșt europs concurenței seronuli s-a agentos hamzganelma irakli rekvinațem sa automobilos a ceva vis pasebze arsebul vitarebis casulis samitvis angarișit arutgina Angarișis განხელვის შედეგად მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ სააგენტო საწოვის ბაზარზე დაკვირვებას განაგრძობს, სათა შეიმუშაოს სრულყოფილი რეკომენდაციები ბაზარზე ჯანსაღი კონკურენციის ხელშესაწყობად. Საპარლამენტო უმრავლესობის წევრი, პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე დიმიტრი ხუნდაძე საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებზე კომენტარს აკეთებს და განმარტავს, რომ ამ დემოგრაფიული მონაცემების შემდეგ 9-ზე-9 გახდა თუ რას გადაარჩინა ქვეყანა ხელისუფლებამ დღეს ამ დაუნდობელ ომში არჩართვით. Გადაარჩინა არა მარტო ქართული, არამედ აფხაზური და ოსური გენოფონდიც, რომელთა მდგომარეობა კიდევ უფრო მძიმეა. Ამჟამად პარლამენტის ჯანდაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტი ამზადებს საქართველოში განხორციელებული დემოგრაფიული პროგრამის სრულ ანალიზს და ამაზე დაყრდნობით შევიმუშავებთ ახალ ინიციატივებს. Ჩვენ სრულ კომუნიკაციაში ვართ საქართველოს პრემიერთან, მთავრობასთან და პარლამენტის კომიტეტთან და მალე შემოგთავაზებთ ამ მხრივ სიახლეს, განაცხადა დიმიტრი ხუნდაძემ. Europastan integrației comitetis თავმჯდომარე Maca Bocioreșului და დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე David Honghulașului, Konrad Adenauer-ის ფონდის Europisa და ჩრდილო Amerikis Departamentis ხელმძღვანელს Lars Hansels და ფონდის სამხრეთ კავკასიის წარმომადგენლობის დირექტორს Thomas Sparrel-ს შეხვდნენ. Ამის შესახებ ინფორმაციას პარლამენტის პრესამსახური ავრცელებს. Მხარეებმა შეხვედრაზე ფონდსა და პარლამენტს შორის არსებული მჭიდრო თანამშრომლობა მიმოიხილეს. Ქართულმა მხარემ ევროინტეგრაციის პროცესში გაწეული მხარდაჭერა წერესთვის ფონდის წარმომადგენლებს მადლობა გადაუხადეს და ფონდის საქმიანობის წარმართვაში განსაკუთრებით Thomas Sparrel-ის წვლილი აღნიშნეს. პარლამენტის პრესამსახურის ინფორმაციითვე შეხვედრაზე მხარეებმა ურთიერთთანამშრომლობის სამომავლო გეგმები და პრიორიტეტები დასახეს. Ერთმანეთის ტრადიციების და რწმენის პატივისცემა ჩვენი ცხოვრების წესია და რა თქმა უნდა დღევანდელი დღეს ჩვენი შეხვედრა სამის დასტურია. Ამის დასტურია ის რუნვაც, რასაც ქართული სახელმწიფო და ჩვენი ხელისუფლება ეწევა მუსლიმი თემის უფლებების, თქვენი ტრადიციების და კულტურის დასაცავად. Ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა რესტორან ფუნიკულიორში განაცხადა, სადაც საქართველოს მუსლიმი თემის პატივსაცემად გამართულ იფთარზე სტუმრებს უმასპინძლა. Როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, ხელისუფლება საზოგადოებასთან ერთად აფასებს მუსლიმი თემის შრომას, თავდადებას და თავის მხრივ კვლავაც ყველაფერს გააკეთებს არსებული ძმობის და მეგობრობის გასაძლიერებლად. Თბილისში გამართული საქართველო-ყაზახეთის ეკონომიკური თანამშრომლობის მთავრობა ჩორისი კომისიის მე-11 სხდომა ოქმზე ხელმოწერი დასრულდა. Ამის შესახებ ინფორმაციას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო ავრცელებს. მათივე ცნობით დოკუმენტში, რომელსაც საქართველოს ვიცე-პრემიერმა, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ლევან დავითაშვილმა და ყაზახეთის ინდუსტრიისა და ინფრასტრუქტურული განვითარების მინისტრმა ხელი მოაწერეს განისაზღვრა ორი ქვეყნის ეკონომიკური თანამშრომლობის პრიორიტეტული მიმართულებები ვაჭრობის, სოფლის მეურნეობის, კავშირგაბმულობის, ტრანსპორტის, ტურიზმის, საინფორმაციო ტექნოლოგიების, ინოვაციების და სხვა სექტორებში. Centralul საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე Gheorghe Calandarishvili-მა საარჩევნო პროცესებში ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენების ანგარიშის პრეზენტაცია გამართა. Ამის შესახებ ინფორმაციას CESCO ავრცელებს.
Mativet s-a obișnuit să scoată tăuș de mărim să amocalocos sectorii să da politicori partii bise. Dar mă mătgen lipsă de alurat gătit, nu s-a pilotat proiecte romelit să arce nu procese bși electronului tehnologie bise dâner cu situații nepta proiecte zirita de aspecte bise mimoichilă. Kiuri calendarișul este cămit s-a pilotat rezim șeh mis mici amistă datulis procese electronului tehnologie bise camocane bise gasul ramdeni mi arce nepse. Dar mă tebite gan horcilda. Mișivet cămit gan să cutrebi tăxaniș neverom. Ahalma tehnologie bise mutone bă daim sahura amurceule bise mchreidan. Kiuri calendarișul ma se vei saubra să arce nu procese electronului tehnologie bise dâner cu perspective bise da șase zlobobe bise șesahe. Საქართველოში ბოლოს 4 საათში გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 153 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ვირუსისგან გამოჯანმრთელდა 227 პირი. ბოლოს 4 საათში კორონავირუსით გარდაცვალების არცერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში 16807 პირი ემსხვერპლა. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Ძნელია უყურო იმას, რასაც პუტინი უკრაინაში აკეთებს, რასაც მისი ძალები უკრაინაში აკეთებენ და ვფიქრო რომ რომელიმე ეთიკურ მორალურ პიროვნებას შეუძლია ამის გამართლება. ამის შესახებ პენტაგონის პრესსპიკერმა ჯორმ კირბიმ განაცხადა, მან გააკრიტიკა პუტინი, რომელიც უკრაინაში შეჭრას იმერთ ამართლებს, რომ რუსებს იცავს და რომ უკრაინა ნაციზმის წყაროა. ძნელია ეს რიტორიკა გაამართლო იმით, რასაც ის რეალურად აკეთებს უკრაინაში უდანაშაულო ადამიანების მიმართ. ტყვია თავში, ზურგზე მიბმული ხელები, ორსული ქალების მკვლელობა, საავადმყოფო ბიძაბომბა. უგულისხმობ რომ ეს უბრალოდ არაკეთილ სინდისიერის საქციელია და მე არ მაქვს გონებრივი შესაძლებლობები რომ გავიგო როგორ შეიძლება ამ ორი რამის დაკავშირება, აღნიშნა კირბიმ. მისი თქმით ის რასაც პუტინი უკრაინაში შეჩადის ყველაზე ცივი და მაკიერი სახის სისასტიკია. Eri აგრძელებს შეტევითი ოპერაციების განხორციელებას აღმოსავლეთის ოპერაციულ ზონაში, რათა დაამარცხოს გაერთიანებული ძალები და ამყაროს სრული კონტროლი დონეცკისა და ლუგანსკის ოლქების ტერიტორიაზე და შეინარჩუნოს სახმელეთო გზა ოკუპირებულ ყირიმთან. ამის შესახებ უკრაინის შერაღებული ძალების გენერალური შტაბის ყოველდღიურ ანგარიში აღნიშნული. Საზღვარგარეთიდან კიევში იარაღის ნებისმიერი გადაზიდვა რუსეთის ფედერაციისთვის ლეგიტიმური სამიზნეა. Რუსული მედიის ინფორმაციით ამის შესახებ ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრმა ინტერვიუში განაცხადა. Ნებისმიერი იარაღი, იარაღის ნებისმიერი მიწოდება უკრაინის ტერიტორიაზე არის ლეგიტიმური სამიზნე, რადგან ეს იარაღი გადაეცემა რეჟიმს, რომელიც საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ ომს აწარმოებს, განაცხადა ლავროვმა. მისივე თქმით, მოსკოვმა იცის მარშრუტები, რომლის საშუალებითაც უკრაინულ მხარეს იარაღი მიეწოდება. Მეგობრობა ერთიანობა ეს ყველაფერი პოლონეთისგან ვიგრძენით. Ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ვლადიმერ ზელენსკიმ პოლონურ მედიასთან ინტერვიუში განაცხადა. Პოლონურ მედიასთან საუბრისას ზელენსკიმ ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ რუსეთის მიერ უკრაინაში დაწყებულმა ომმა განაპირობა ორი ქვეყნის, უკრაინისა და პოლონეთის კიდევ უფრო გაერთიანება. დონბასში ოკუპანტები ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ამ ტერიტორიაზე ნებისმიერი სიცოცხლე გაანადგურონ. Ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ვლადიმერ ზელენსკიმ უკრაინაში მიმდინარე ომის 65 დღის შემაჯამებულ ვიდეო მიმართვაში განაცხადა. ზელენსკი თქმით, უკრაინული ძალები ოკუპანტებს ყველა მიმართულებით დამარცხებენ, სადაც ისინი წინსვლას ცდილობენ. დღეისათვის ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. Მე დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.